ჩვენ მოვიპოვეთ ჩვენს თავისუფლებას, ჩვენ დავუბრუნდებით იმ ოჯახს, რომელსაც ჩვენ ვეკუთვნით, დასავლურ ევროპულ ოჯახს. გენაცვალეთ, მიყვარხართ ძალიან და დიდი მადლობა, რომ ამდენი ხართ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ჩვენ ამ აქციაზე ჩვენთან აქ არის აქცია უკვე ერთი წელია, ეს ადამიანები აქ არიან. მივესალმოთ ზაზა სარალიძეს და მალხაზ მაჩალიკაშვილს, ორ შვილობულ მამას, რომლებიც გვიერთებიან და ჩვენ უერთებით მათ, ისინი კი არ გვიერთებიან, ჩვენ ვართ მათ გვერდით, ჩვენ ვიცავთ მათი შვილების უფლებებს, მათ უფლებებს ვიცავთ ჩვენ. დიდი მადლობა, რომ აქ ხართ, ასე მხნედ ხართ და იცოდეთ, ყოველთვის თქვენ გვერდით ვიქნებით მთელი საქართველო. მოგესალმებით, მოგესალმებით, ძვირფასო ადამიანებო. დღეს აქ შეკრებილი ხალხი, მე ამის წინათ სიტყვით რო გამოვედი, თქვი, იმ დღეს აქ ცოტანი იყვნენ ხალხი და მე ვთქვი, რო თითეული აქ დგომი ადამიანი ნიშნავს, არის იმის ტოლფასი, რომ იქ შეიკრიბნენ და იქიდან რო წამოვიდნენ, 100 ადამიანის ტოლი აქ დგომი ერთი ადამიანი. ელა დღეს თქვენ, რომელიც აქ დღეხართ, ისევე ხართ ჩვენს და ჩვენს, ჩვენ ნიშნავართ თითო ადამიანი, 100 ადამიანს ტოლი. იმიტომ რომ აქ ადამიანები დგანან, რომლებიც არ იყიდებიან, რომლებსაც აქვთ ღირსება, რომლებსაც გააჩნიათ ნამუსი.